ხადა გიგო იაკობ გოგებაშვილი იყო ერთი ზარმაცი გიგო ერთხელ თქვა მოდი ერთი თავს გამოვიჩენ ბეჯითობითაო გამოვიდა სახლიდან გამოიტანა თან წიგნი და გავიდა სოფლის მოედანზე ჩამოჯდა იქ კუნძზე დაიდო წიგნი მუხლებზე და შიქცქერა დაიწყო ვითომ ერთი შემომხედეთ რა ბეჯითი ბიჭი ვარო წიგნი უკუღმაედო არ კითხულობდა და შიგ ტყუილად იცქერებოდა მალე ძილი მოერია და თავს ასკილივი დაქნევდა ამ დროს მეზობლის თხა ფეხების ბაკუნითა და წვერის ცანცარით ბაკიდან გარეთ გამოვიდა გიგოს თავის კანტური რომ დაინახა თხას ეგონა ჭიდაობაში მიწვევსო გამოექანა დაეჯახა რქებით ყირამალა გადაატრიალა და ააღრიალა ჩვენი თავმომწონე გიგო.